საქართველოს თავდაცვის ძალების ნატოს გეთით ფედერალურ გაცხადების სამსახურისთვის და კი სრულად წარმატებულს ნატოს უხთი ყველა იმ სამხედრო მოსამსახურეზე ვინც 59 წლის განმავლობაში თუნდაც ერთი დღე იმსახურა ამ ბრიგადაში და წვლილი შეიტანა სარტილერიის განვითარებაში. ასევე მინდა მადლობა გადავხადო და ქედი მოვიხარო იმ დაჭრილი მებრძოლების წინაშე, რომლებაც თავი გაწირეს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისათვის. ვემსახურები საქართველოს. დღეს მეხუთე საარტილერო ბრიგადა აღნიშნავს დაარსების 29 წლის იუბილეს. აღნიშნულ ბრიგადას მონაწილეობა აქვს მიღებული საქართველოს ერთიანობისათვის წარმოებულ ყველა საბრძოლო მოქმედებებში. აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ქედი მოვიხარო და მადლობა გადაუხადო დაღუპულ გმირ არტილერისტებს. ასევე მინდა ბრიგადის პირად შემადგენლობას მიულოცო დღევანდელი დღე, უსურვო წარმატებები და მადლობა უთხრა მათ და მათ ოჯახებს.